დეა დავითაძე 6 წლის. სწავლობ ეუჯის სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმე ცეკვა, სიმღერა და საჭმელის გაკეთება. აქედან ყველაზე მეტად მიყვარს ცეკვა. უკვე ერთი წელი ცეკვა ვცეკვი. მახსოვს პირველი დღე ცეკვაზე რომ მივედი. ერთ ბავშვი მეცნობდი და არ მნერვიებდი. თავიდან ყველაზე ძნელი იყო ჩაჯდომები. ჩემი საყვარელი ცეკვა არის რაჭული. საყვარელი ლეთია ეს. მინდა მქონდეს კონცერტი და ვიცეკვოდი სცენაზე. მაგ კონცერტზე მინდა მეცვას მუხლებამდე წითელი კაპ. პრინცესებიდან მე ვგავა რაპუნცელს. ამიტომ ვიდით მას. მინდა კაცებამ და გავიზარდო. მე ვიპრანჯები 100. ვდგები სარგესთან და მარტო თმას ვიკეთებ. მაკიაჟი არ ვიკეთებ, ისედაც ლამაზი ვარ. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი მასწავლებლები მყავს და კარგი ჯგუფები. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია მაკრივე ჯიჯავაძე. ყველაზე ჭკვიანია კესო. ყველაზე ცელქია ვაჭი. მე ვარ ყველაზე კუნთული და ნიჭიერი. ლამაზი. ჩემი საყვარელი მასწავლებელია ნინო ჭელიძე. ყველას გვეხუტება, გვაწერიებს ხანდახან და გვამხარიალებს. რო გავიზრდები, მინდა გამოვიდა ექიმი. ბავშვობაში მინდოდა გამოსული ვიყავი მხატვარი. მე ასევე მიყვარს სიმღერა და მჭირდება მიკროფონი. ჩემი საყვარელი სიმღერა არის ბარბის. I'm a Barbie girl in a Barbie world. I'm a plastic. It's so plastic. You can smell. I will not smell. I'm a little, I'm a puppy. Let's go party. Oh, oh, I'm a puppy. Let's go party. Oh, ah. სახლში ვცხოვრობ მე, დედიკო, მამიკო, ძმა, ბიძია, ბებია, ბაბუა. კიდევ მინდა მყავდეს ერთი და და ერთი ძმა. ჩემი ძმა არის 14 წლის და ქვია დადო. ის არის ჭკვიანი, მხიარული და ცოტათი მოწმე. ჩემი აზრით დათო გამოვა ფეხბურთელი. მამიკო არის სიმპათიური და ჭკვიანი. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის საყვარელი, მხიარული და მოსიყვარული. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული წიწიბურა. სხვათა შორის მეც ვიცი საჭმელების გაკეთება. პირველად საჭმელი რომ გავაკეთე ვიყავი 5 წლის. ეს საჭმელი იყო ყველიანი მაკარონი. ახლა ყველაზე კარგად ვწვავ კვერცხს. ჩემი ოცნების საჩუქარი არის მანათობელი ფრთები. სამოგზაურო სიამოვნებით წავიდოდი იტალიაში. წინა ბავშვად დამიტოვა შეკითხვა. ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში? მე კოსმოსში გავფრინდებოდი დედიკოსთან ერთად. შემდეგ ბავშვს უტოვებს კითხვას. რა არის მისი საყვარელი თამაში? მაგალითად, ჩემი საყვარელი თამაშია წრეში ბურთი. საყვარელი თამაშია სტიჩი. ბედნიერება არის ახალი წელი და დედას ჩახვდება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.